გვისმინეთ და გვიყურეთ Facebook-ზე, My Video-ზე, Tele და რადიო იმედის ერთობლივ პორტალზე imedi.gi და მაგთის IP ტელევიზიით. რადიო ქსანი საქართველოში. ეს არის დღის არხი, რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის არხი გრძელდება ღია ეთერში სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ უსაფრთხო ინტერნეტის შესახებ, საკითხი რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაძლებელია ითქვას გამოწვევა ნებისმიერი ასაკის მოქალაქისთვის. თებერვალი გახლავთ უსაფრთხო ინტერნეტის თვე, უფრო კონკრეტულად 11 თებერვალს საერთაშორისო საზოგადოება აღნიშნავს უსაფრთხო ინტერნეტის დღეს. როგორი ავითარება ჩვენთან საქართველოში, რა ცვლილებებია, როგორია სტრატეგია, რა პუნქტებს აერთიანებს, რა მნიშვნელოვანი ღონისძიებებია მასში გაწერილი და როგორია ზოგადად ვითარება ამ კუთხით გადავწყვეტეთ, რომ დღეს უნდა ვისაუბროთ აღნიშნულ თემებზე. გადაცემის სტუმრად თქვენ მოусმენთ ყუბუსიძეს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კავშირგაბმულობის საინფორმაციო და თანამედროვე ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროს და ირაკლი ღარიბაშვილს ISOC საქართველოს თავმჯდომარეს. მოგესალმებით, გიხდით უღრმის მადლობას სტუდიაში მობრძანებისთვის. დღეს იმართება, როგორც გაიმართა დღის პირველ ნახევარში, ასევე არის დაგეგმილი დღის მეორე ნახევარში ღონისძიებები აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ამიტომ თუ შეიძლება ბატონო ირაკლი დავიწყოთ თქვენი და შემდგომ უკვე სტრატეგიის და მთავარი დოკუმენტის შესახებ ვისაუბრებთ ქალბატონ ეკასთან. ბატონო, ხშირად საუბრობთ აღნიშნულ თემებზე და ბევრს გვაქვს საკუთარი გამოცდილება, როგორც ნეგატიურ, ასევე პოზიტიურ ჭრილში. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს? რაზე ამახვილებს ყურადღებას ISOC საქართველოს? რა მიმართულებებს განიხილავთ და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელზეც უნდა გაიმართოს მსჯელობა? ბევრი მიმართულება, რაზეც საჭირო არის ყურადღების გამახვილება, ვერ გამოყოფდი რომელიმე ერთს. შეიძლება იყოს იურიდიული მხარე, შეიძლება იყოს ტექნიკური მხარე, შეიძლება იყოს უბრალოდ განათლების შეტანა, ასე ვთქვათ, პირველ რიგში ახალგაზრდებში და საერთოდ ნებისმიერ ადამიანმა იცოდეს რა რისკები არსებობს ინტერნეტში. ჩვენ ინტერნეტ საზოგადოება, რომელიც არსებობს უკვე დაახლოებით 20 წელია საქართველოში, რა თქმა უნდა ვართ ენთუზიასტები და ხელს უწყობთ ყველანაირად ინტერნეტის განვითარებას, მაგრამ ამავე დროს ვაცნობიერებთ, რომ ეს თავისთავად არ ნიშნავს, რომ მხოლოდ სასიკეთოდ იქნება გამოყენებული ინტერნეტი, იმიტომ რომ არსებობს ადამიანი, რომელიც რაღაც ბოროტი განსაზღვრავებიც აქვს და აქედან გამომდინარე არსებობს გარკვეული რისკები. პირველ რიგში ყოველთვის გასაგები რო გახდეს, წარმოიდგინეთ ასეთ პრობლემა, რომ თქვენ საბანკო ანგარიშს დაეუფლოს ვიღაცა და შესაბამისად იქიდან გადაირიცხოს, გამოიყენოს თქვენი თანხა. უფრო უარესი სიტუაცია იქნებოდა ყველასათვის, როდესაც თქვენ შვილს აკონტროლებდეს ვიღაცა, წარმოიდგინეთ ასეთ ცუდი სიტუაცია ინტერნეტიდან, რაღაც დავალებებს აძლევდეს, ან ყოველ შემთხვევაში მის კონტროლ ქვეშ იყოს და ესეთ რისკები ნამდვილად არსებობს. ჯერ სხვადასხვა საქართველოში არ დაფიქსირებულა ასეთ მაგალითი, რომ ბავშვზე ესეთ პირდაპირ კონტროლის მოხდენა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რისკები ნამდვილად არის. ბევრ ქვეყანაში ხდება ამ საკითხების შესწავლა. ჩვენთან საქართველოში რატომაც არ არის ძალიან ასე ვთქვათ ინტენსიური კვლევები ამ მიმართულებით. ანუ არსებობს კვლევები, მაგრამ არასაკმარისად ინტენსიური. ანუ ვერ ვიტყვით, რომ ბოლომდე ვფლობთ სიტუაციას, თუმცა აგერ ქალბატონი ეკას წარმოგიდგენთ ალბათ კვლევის შედეგს. ვიცით, რომ არსებობს ასეთი სიტუაციები. ეს დაკავშირებულია იმასთან, რამდენად თავისუფლად შედიან მაგალითად ბავშვები ინტერნეტში, რამდენად შევიან ინტერნეტში. არის თუ არა მშობლების ან მასწავლებლების ან მეთვალყურეობა, ან თუნდაც შევა მაინც როგორ უნდა მოიქცეს ახალგაზრდა ინტერნეტში და სწორედ აი ამ საკითხებზე მინდა რომ ვიმუშაოთ ერთად. ეს დღე აღინიშნება სწორედ იმიტომ, რომ ყველა ეს ორგანიზაცია, რომელიც ამ საკითხებით არის დაკავებული, შევიკრიბოთ ერთად კონფერენციას ვატარებთ ხოლმე უკვე მეორედ და ერთმანეთს უზიარებთ, რა გაკეთდა წლის განმავლობაში, ან რა პრობლემები გვაქვს, რა მიღწევები გვაქვს. ეს კონფერენცია ამ წუთში დამთავრდა, იქიდან მოვდივარ მე და მე აღმოაჩენე, რომ ჩემდა გასაკვირებლად საკმაოდ ბევრი რამე გაკეთებულა თუმცა ბოლო პერიოდში. ის კი არა აღინიშნა, რომ ნოემბრის შემდეგაც კი შეიმჩნევა რაღაც გარკვეული შედეგები უკვე, ანუ ვერ ვიტყვით, რომ საქართველოს ჩამორჩება სხვა ქვეყნებს ამ მიმართულებით, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ გვამშვიდებს, იმიტომ რომ რაღაც ბავშვების პრობლემა არ არის მასთან დაკავშირებით, წინ ვარ თუ უკანა ვარ, არ გვინდა რომ ეს პრობლემა იყოს, არა? ამიტომ ამაში ჩართული არის ბევრი სხვადასხვა ტიპის ორგანიზაცია, როგორც გითხარით, როგორც ეკონომიკის სამინისტრო და ჩვენ, ასევე
კავშირგაბმულობის ეროვნული კომისია, ასევე სამინისტროს სხვადასხვა, მათ შორის რახანეს ეხება ბავშვებს, ამიტომ და სკოლებს, ამიტომ განათლების სამინისტროც მონაწილეობს ამაში. არსებობენ სპეციალისტები ტექნიკური დარგის, არსებობენ სპეციალისტები იურიდიული საკითხები და ასე შემდეგ. როგორია ვითარება დღეს? ბატონი ირაკლი საუბრობდა რა გაკეთდა წლის განმავლობაში საქართველოში ამ მიმართულებით, თუმცა მთავარი საკითხი, რომელიც წამოიჭრა საუბრის განმავლობაში და ცხადია ნებისმიერი ჩვენგანისთვის არის მუდმივი განსჯის და ფიქრის საგანი, პირველ რიგში მშობლებისთვის, რადგან საუბრობ ძალიან მოწყვლად ჯგუფზე და ბავშვების კატეგორიაზე, რისკი და უსაფრთხოება. როგორია დღეს არსებული ვითარება? ტარდება კვლევები, მაგრამ არ არის საფუძვლიანად საკმარისი. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები თქვენს მსმენელს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და მე მგონი ყველასთვის საინტერესო თემა, იქიდან გამომდინარე, ყველა ჩვენთაგანზე აისახება ონლაინ, ასე ვთქვათ, გარკვეული ზეგავლენები 21 საუკუნეში, როდესაც ინტერნეტის მოხმარება რეალურად ჩვენი ყოველდღიური ტექნოლოგიები რა ტიპის სიკეთესაც გვაძლევს საერთო ჯამში ახლავს მასთან რისკი და რა თქმა უნდა წინა პლანზე მოდის დაცულობა, რა თქმა უნდა და უსაფრთხო ინტერნეტის უზრუნველყოფა. ამ მიმართულებით ბოლო პერიოდში შარშან ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე და შარშადიდან დღემდე მოგიყვებით ძალიან მოკლედ ვეცდები ეკონომიკის სამინისტროს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს ჩვენ დავამტკიცეთ წელს ფართოზულოვანი ინფრასტრუქტურის განვითარების ეროვნული სტრატეგია 2020-2025 წლებისთვის. ეს ცოტა გლობალურად უყურებთ, რა თქმა უნდა, საკითხს, ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და გამოწვევა მთელ მსოფლიოში, ისე როგორც საქართველოში, რა თქმა უნდა, არის ციფრული უთანასწორობის, ანუ ინტერნეტთან წვდომის უთანასწორობის აღმოფხვრა ქალაქსა და სოფელს შორის და რეგიონებს შორის. ასეთ ამის უზრუნველყოფის მიზნით სტრატეგია განსაზღვრავს კონკრეტულ ნაბიჯებს, რაც უნდა გადაიდგას სახელმწიფოს მხრიდან, რაც უნდა გადაიდგას მარეგულებელი ორგანოს მხრიდან, გადაკომ ოპერატორების მხრიდან, რომ 2025 წლისთვის ჩვენ ევროპის 1 გიგაბიტ საზოგადოების გამოწვევებთან ვიყოთ თანხვედრაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი მიზანი არის 2025 წლისთვის 4G ინტერნეტით დაფარული იყოს საქართველოს მთელი ტერიტორია ფაქტიურად 99%, 5G-ს ვფიქრობთ, რომ 2025-თვის გაშვებული იყოს მინიმუმ 3 მუნიციპალიტეტში სატესტო რეჟიმში და სურს, რომ მოსახლეობაში შინამეურნეობას კონდეს წვდომა 100 მეგაბიტ წამზე ინტერნეტ, წვდომის შესაძლებლობას გულისხმობ, რა თქმა უნდა, მათ სრული სამებს შეუძლია დაბალი სიჩქარის ინტერნეტი შეუკვეთონ, იმიტომ რომ იქ თანხასთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე ჩვენ მივცემთ მათ წვდომის შესაძლებლობას 100 მეგაბიტ წამზე, ხოლო ინსტიტუციურ ორგანიზაციებზე გვინდა რომ 1 გიგაბიტი წამში ინტერნეტი უზრუნველყოთ. ანუ ეს არის საკმაოდ მაღალი სიჩქარეები იმისათვის, რომ განვითარდეს ციფრული ეკონომიკა ქვეყანაში. თუმცა, რა თქმა უნდა, პარალელურად უსაფრთხოების ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს სტრატეგია განსაზღვრავს 2025 წლისთვის გადასათქმელ ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც საჭირო არის ონლაინ უსაფრთხოებისთვის. ჩვენ როგორც შაშანს ალბათ გახსოვთ ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირთან ერთად დავიწყეთ უსაფრთხო ინტერნეტის ფორმირების, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმის გნებავთ სტრატეგიის ამას დავარქმევთ სახას, რა თქმა უნდა. შემუშავება, ჩავაწყარეთ კვლევები, კვლევის შედეგი არის ის, რომ საკმაოდ მიიღოთ 2000-მდე მოსწავლემ და 2000-მდე მშობელმა კვლევაში მონაწილეობმა საქართველოში, სხვა სკოლებში, განათლების სამინისტრო დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, აღნიშნულ კვლევაში. იყო აბსოლუტურად ანონიმური, დაცული იყო ანონიმურობა და გამოვლინდა, რომ ბავშვების 90%-მდე, რა თქმა უნდა, არის ონლაინ. და საკმაოდ დიდ დროს დაახლოებით ზოგი ამბობს, რომ სხვა საათობრივი ის ქონდა კატეგორიები და 6 საათზე მეტსაც ყოფენ ინტერნეტი. მშობლებმა ეს იციან, ძირითადად 80% მშობლებისა გითხრა რომ იციან, მაგრამ ყველაზე დიდი რისკი და ფაქტურად ცნობიერება არ არის იმ მიმართულებით, თუ როგორ დავიცვათ თავი, ანუ საერთოდ რა არის საფრთხე ონლაინ, როგორ გავაკეთოთ იდენტიფიცირება საფრთხის და რა რეაგირება შეიძლება გავაკეთოთ, როდესაც ესეთი საფრთხე დგება. აი, აქ არის ცნობიერება ასამაღლებელი და ერთ-ერთი კომპონენტი ჩვენი იმ სტრატეგიის, რომელიც ვახსენე, არის რომ პირველ რიგში და სასწრაფოდ უნდა დაიწყოს განათლების სამინისტრო, მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ ბევრი ნაბიჯი გადადათ, ესაც საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია ჰქონდათ მათ ამ მიმართულებით, მაგრამ სასწრაფოდ სკოლით ასაკიდანვე არის დასაწყები ცნობიერების ამაღლება და არა მხოლოდ მოსწავლეებში, მშობლების ცნობიერების ამაღლება არის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი.
კვლევის მიხედვით მშობლები იაზრებდნენ რისკებს თუ მათ არ იციან უბრალოდ როგორ უნდა მოიქცნენ მსგავს სიტუაციაში რა გვაქვს მაგარი ზუსტად ერთ-ერთი შეკითხვა სწორედ ეს იყო ის მშობლები რა თქმა უნდა იაზრებენ რისკებს თუმცა არ იციან რა მოიმოქმედონ ვის შეიძლება მიმართონ ან როგორ დაიცვან თავიანთი შვილები ონლაინ მავნე ზეგავლენისგან ამ ნაწილში რეკომენდაციებიც გვაქვს უკვე ბოლო ვერსია რეკომენდაციების და ვფიქრობთ რომ ძალიან მალე სურს რომ ეს დავამტკიცოთ არის ის რომ არსებობს ტელეკომუნიკაციის საერთაშორისო კავშირის მიერ შემუშავებული 193 ქვეყანას აერთიანებს ეს ორგანიზაცია მათ შორის საქართველოს შემუშავებული აქვს სპეციალური სახელმძღვანელოები როგორც მოსწავლეებისთვის ისე მშობლებისთვის ისე სახელმწიფო სექტორისთვის თუ რა უნდა გაკეთდეს ერთობლივად იმისთვის რომ ახალგაზრდობა იყოს დაცული და პირველი რაც არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ ბავშვებთან დავიწყოთ მუშაობა იმგვარად რომ ბავშვებმა არ ჩათვალონ ის რომ მშობელს ვერ გაუმხელენ რაღაცას. აი მაგალითი თუ გვაქვს ამის რომ მაგალითს მოგიყვებით დღეს სწორედ ტელეიმედზე გქონდა ამაზე საუბარი 17 წლის გოგოს მიმართა ონლაინ გაიცნო 25 წლის ბიჭი ასეთი кейსი მომხდარა და თავიდან რაღაც მეგობრული მიმოწერის შემდეგ ამ ბიჭმა დაბატიჟა ჯერ კაფეში მე და მოკეთ ბოლოს შესთავაზა რომ მოდი მე ახლა სასტუმროს ნომერს დავჯავშნი და შევხვდეთ იქ და კარგი ის იყო და სწორი გადაწყვეტილება ამ გოგოსგან იყო ის რომ მშობელს მიმართა რომ აი რაღაცა ცოტა დაიბნა ეს ადამიანი და ეს იყო სწორი აბსოლუტურად გადაწყვეტილება და იქ ხა არ ვიცი რა შეიძლება მომხდარიყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი სწორად მოიქცა ბევრ შემთხვევაში და განსაკუთრებით უფრო პატარა ასაკის ბავშვები მეგობარს მიმართავენ არ ვიცი არავის არ მიმართავენ თავისით ცდილობენ ამის მოგვარებას ეს არის ძალიან დიდი რისკი შესაბამისად ჩვენ უნდა ბავშვზე ვიმუშაოთ ბავშვებზე ზოგადად ვიმუშაოთ ისე რომ მათ უნდა იცოდნენ რომ არავინ მათი მტერი არ არის პირიქით რა თქმა უნდა მშობელი არის ეს არ არის მტერი მაგრამ საჯარო სექტორი პოლიცია მათი მტერი არ არის შესაბამისად პოლიცია ძალოვან სექტორშიც ბევრი არის გასაკეთებელი იმისთვის რომ მათი ცნობიერებაც ამის სახელმძღვანელოებიც არსებობს და მათ შორის მოსწავლეებს რომ მათ არ უნდა შეეშინდეთ მიმართონ სპეციალურ შექმნილ ორგანიზაციებს იმისთვის რომ მათი უფლებები და ინტერესები დაცული იყოს ონლაინ. რა ტიპის ორგანიზაციები და ვინ არიან ისინი? დაინტერესების შემთხვევაში თუ ჩვენ ახლა გვისმენს მსმენელი, ვინ შეიძლება მიმართოს დახმარებისთვის? განსაკუთრებით თქვენ აღნიშნეთ რამდენიმე ფაქტორი და ცხადია ეჭვს არ იწვევს ის რომ ძალიან ხშირად დღეს ახალგაზრდებს მოზარდებს არ აქვთ ისეთი ურთიერთობა მშობლებთან ხშირ შემთხვევაში რომ მათ ღიად უთხრან ამგვარი დეტალების შესახებ როგორ უნდა მოიქცეს გვაქვს ქვეყანაში შექმნილი თუნდაც ხელი ხაზი ფუნქციონირებს ამ მიმართულებით სადაც შესაბამის რჩევებს და რეკომენდაციებს მიიღებენ ისინი მაშინ როცა ჩვენ გვაქვს უსაფრთხოებაზე საუბარი და რისკებზე როგორ არის ხელი ხაზად შეეხება ამითი დავიწყებთ და მე რა თქმა უნდა გავაგზავნებ სამინისტროშიც ან ყველგან არის ხელი ხაზი ასე ვთქვათ კომისიას მარეგულებელს აქვს ხელი ხაზი არასამთავრობოებს დღეს პრეზენტაციაში ახსენს აქვს სპეციალურად სწორედ ბავშვების დაცვისთვის შექმნილი ცხელი ხაზი რა თქმა უნდა არსებობს მაგრამ უნიფიცირებული ცხელი ხაზი სადაც უკვე ცნობიერება იქნება რომ აი ეს არის ცხელი ხაზი სადაც ბავშვების ონლაინ უსაფრთხოებაზე და არა მხოლოდ იქნება ასე ვთქვათ საუბარი რაღაც გარკვეული ნომერი ჩვენ გვაქვს ეროვნულ სტრატეგიაში ნუმერაციის ეროვნულ სტრატეგიაში გაწერილი 116 არის ესეთი ერთ-ერთი რეკომენდაცია სწორედ ეს არის ცხელი ხაზი უნდა ავამოქმედოთ რაც შეიძლება მალე რომ მშობელმა იცოდეს ან თვითონ მოსწავლემ იცოდეს სად არეკოს საფრთხის შემთხვევაში მოქმედებას რაც შეეხება წლები დაჭირდა და დღესაც არ აქვს დასრულებული ევროპას მაგალითად სკოლის ასაკიდან დაწყებული ამ ცნობიერების ამაღლების ნაწილში მუშაობა იქიდან გამომდინარე რომ ჩემი კითხვა იყო ჩვენს ევროპელ ექსპერტებთან რომ ყველაზე რთული რა იყო პროცესში როდესაც დაიწყეთ და პროცესში ყველაზე რთული იყო სწორედ ბავშვების ნდობის მოპოვება მათ შორის ძალოვანი სტრუქტურების მიმართ მათ შორის იმ ცხელი ხაზის მიმართ სადაც შეუძლიათ მარტივად დარეკონ და მიიღებენ რეკომენდაციებს და რჩევებს თუ როგორ დაიცვან თავი ასე ვთქვათ მსგავსი საფრთხეებისგან რეკლამის დროზე შემდეგ განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარი უსაფრთხო ინტერნეტის დღე აღინიშნება დღეს სოფლიოში და გაიცემაში თქვენ უსმენთ ირაკლი ღარიბაშვილს ISOC საქართველოს თავმჯდომარეს ყუბუსიძეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კავშირგაბმულობის საინფორმაციო და თანამედროვე ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი. დღის აქტუალური თემა. რეკლამის დრო რადიო იმედზე.
სამი მიზეზი რატომაც უნდა ისარგებლო სვის კაპიტალის სპეციალური აქციით ავტოსესხზე. პირველი, სამთვიანი საშეღავათო პერიოდი. მეორე, ნულოვანი გაცემის საკომისიო და გირავნობის ხარჯი. და მესამე, 100,000 ლარამდე თანხა შემოსავლების დადასტურების გარეშე. ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს დღესვე ან დარეგე 032 2 300 ეფექტური 50%. სვის კაპიტალი, ყოველთვის საუკეთესო პირობები ავტოსესხზე. აქცია სამომხმარებლო სესხებზე ლარში ბაზის ბანკისგან. აიღეს სესხი და დაიწყე გადახდა 6 თვის შემდეგ. საპროცენტო განაკვეთი 11%-დან, ეფექტური 14.58%-დან. ბაზის ბანკი, თქვენი სტაბილური პარტნიორი. მაღაზიათა ქსელი ჰისპანია ცნობილი ესპანური ბრენდების ამალფის, დისტეოს, იუკისა და გარლეის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის თმის მოვლის, პირადი ჰიგიენისა და საყოფაცხოვრებო ქიმიურ საშუალებებს პირდაპირ ესპანეთიდან, ყოველგვარი ქიმიური დანამატებისა და სიცოცხლისთვის მავნე ნივთიერებების გარეშე. პროდუქციის შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე სავაჭრო ბიზნეს ცენტრებში განთავსებულ ჰისპანიას მაღაზიებში. ლიდერბეტზე ბაბუს ბონუსი დაბრუნდა. ითამაშე სპინბურა, სპინდომინო, სპინპოკერი და ჯოკერი. მოხდი 1000 იღბლიან შორის ყოველდღიურად და მიიღე შენს მიერ შეტანილი საწევროს 100% საჩუქრად. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. ფინკა ბანკში საკრედიტო ლიმიტის აქციაა. დახარჯეთ ლიმიტის მინიმუმ ნახევარი. იაქტიურეთ ყოველთვე და დაიბრუნეთ 50 ლარამდე თანხა ანგარიშზე. აქცია 10 მაისამდე გრძელდება. დიახ, ფინკა ბანკის საკრედიტო ლიმიტი მომგებიანია. დამატებითი ინფორმაციისათვის დაგვიკავშირდით ფილიალებში ან დარეგეთ ფიფკი 49 49. განსაკუთრებული შეთავაზება ლიბერთის სოციალური ბარათის მფლობელებს. ფარმადეპოში გადაიხადეთ ლიბერთის სოციალური ბარათით და ყოველდღიურად მიიღეთ საუკეთესო ფასი გულსისხლძარღვთა, ძვალკუნთოვან, დიაბეტურ, ენდოკრინულ, ანტიკოაგულანტურ და ოფთალმოლოგიურ ჯგუფში შემავალ მედიკამენტებზე. ფარმადეპო ადგილი, სადაც ფარმაცევტი თქვენს ჯანმრთელობას ეზრუნავს. საუკეთესო პირობები ბაზის ბანკისგან. იპოთეკური სესხი ლარში მხოლოდ 9.99%-დან, ეფექტური 11.93%-დან. შეიძინეთ, ააშენეთ, გაარემონტეთ თქვენი ოცნების სახლი ბაზის ბანკის იპოთეკური სესხით. ლარიფანი, ბუნებრივი და უსაფრთხო პრეპარატი გრიპის, გაციებისა და ჰერპესის სამკურნალოდ. ლარიფანი აძლიერებს იმუნიტეტს. გამოიყენება ბავშვებში და ორსულებშიც. ვირუსების სეზონი თქვენი ოჯახისთვის უსაფრთხოა ლარიფანთან ერთად. იკითხეთ აფთიაქებში. გამოყენებისას გაეცემით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 2 3 3 105 და 9. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია ტეტესეპტი. დღის აქტუალური თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღის არხი გრძელდება ღია ეთერში. სტუდიაში მუშაობას განვაგრძობ ნინი ხუგაშვილი. დღეს გახლავთ 11 თებერვალი, საერთაშორისო საზოგადოება უსაფრთხო ინტერნეტის დღეს აღნიშნავს და არა მხოლოდ ამ დღეს, არამედ ძალიან ხშირად უნდა ვისაუბროთ და ვისაუბროთ ხმამაღლა და ვისაუბროთ მიზანმიმართულად იმისთვის, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ონლაინ. ამისათვის, როგორც გაიცემის პირველი ნაწილიდან შეიტყვეთ, ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში უკვე დასრულებულია, თორსები 2 კვირის წინ დასრულდა ეროვნულ სტრატეგიაზე მუშაობა და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა და გვქონდა კიდეც ძირითადი მიმართულება განგვეხილა სტრატეგიის. ასევე საინტერესოა არასამთავრობო სექტორის საქმიანობა საქართველოში და რა არის ძირითადი გამოწვევები და რა არის პრიორიტეტები და სამოქმედო გეგმის სახით სამუშაო. ვისაუბროთ გადაცემის მეორე ნაწილში. თქვენ უსმენთ ყუბუსიძეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კავშირგაბმულობის და საინფორმაციო თანამედროვე ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი სტუმრობს. უსმენთ ირაკლი ღარიბაშვილს, ISOC საქართველოს თავმჯდომარეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გიხდით უღრმეს მადლობას გადაცემაში სტუმრობისთვის. პირველ ნაწილში ჩვენ მეტაკლებად განვიხილეთ რა ტიპის როგორი არსებული რეალობა დღეს საქართველოში, რა შესაძლებლობები გვაქვს და 20-25 წლის ფარგლებში სტრატეგიის მიხედვით სად უნდა ვიყოთ და რა უნდა იყოს ჩვენი მთავარი მიზანი და ამოცანა, თუმცა მთავარი ამოსავალი, რომლის გარშემოც მიმდინარეობს საქმიანობა, რას უკავშირდება, რა ტიპის გამოწვევები დგას დღეს დღის წესრიგში, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რეკლამის დროს ვსაუბრობდით და საინტერესოა ბუნებრივია, როგორია გამოცდილება განვითარებული თანამედროვე სახელმწიფოების და მსოფლიოს ევროპა, ევროკავშირი აღნიშნა ქალბატონმა ეკამაც პირველ ნაწილში, რომ ბევრი მიმართულებით წლების განმავლობაში მუშაობდა და ჯერ კიდევ არ არის იმ სიმაღლეზე, რომ
ევროკავშირის ფარგლებში მოსახლეობის ცნობიერება იყოს ამაღლებული და ისინი იყვნენ აბსოლუტურად დაცულები, მით უფრო თუ გავითვალისწინეთ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებას თან ახლავს რისკები, მოდით ვისაუბროთ თუ შეიძლება ამ მიმართულებაზეც. ბატონო ირაკლი, შეიძლება დავიწყოთ თქვენით აღნიშნულ საკითხზე საუბარი. როგორც გითხარით, ერთი მიმართულება, რამდენიმე მიმართულება არსებობს, რაზეც ჩვენი აზრით საჭირო არის ჩვენი ჩართულობა და მუშაობა საქართველოში, თუნდაც მაგალითად დავიღოთ იურიდიული საკითხები. პირადი ინფორმაციის დაცვა პირველ რიგში. ამაზე არა მარტო ჩვენ მუშაობთ, არამედ ბევრი ორგანიზაცია და კიდევ ერთხელ უბრალოდ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ადამიანს აქვს უფლება, რომ მისი პირადი ინფორმაცია იყოს დაცული, იმიტომ რომ ვინმე არ გამოიყენოს რაიმე ბოროტი მიზნებით ეს პირადი ინფორმაცია და ამ ინფორმაციის დაცვის იმდენად, ვთქვათ, ხანდახან უცნაური მაგალითები ხდება ინტერნეტის სივრცეში, რომ შეიძლება თავიდანვე ვერც კი წარმოიდგინო, თუნდაც მაგალითად რაღაც ასეთ სისტემა წარმოვიდგინოთ. რაღაც კომპანია რეგისტრირებს თავის მომხმარებელს და მათ შორის კითხულობს მათ პირად ინფორმაციას, იმიტომ რომ ცდილობს რომ უბრალოდ უკეთესად მოემსახუროს. და თითქოს ეს მომენტი გასაგებია, მაგრამ მე ეს კომპანია კიდევ სულ სხვა კომპანია, რომელსაც სულ სხვა მიზნები აქვს და უცბად აღმოჩნდა, რომ მთელი ეს ბანკი ინფორმაციის ადამიანების შესახებ მან ესე ჩაიგდო ხელში, რა თქმა უნდა, ეს არ ვიცი მიზნობრიობა ამ შემთხვევაში არ არის კარგი და ეს რა თქმა უნდა ჩვენ არ მოგწონს, ამიტომ კარგია რომ კანონმდებლობაში გაწერილი იყოს ასეთ ნიუანსები როგორ ხდება ასეთ სახის ინფორმაციის დაცვა, რომ არ მოხდეს მე რაღაც გაუგებარი სხვა პირებისთვის ამ ინფორმაციის გაჟონვა და ასე შემდეგ. როგორია საკანონმდებლო ბაზა ამასთან დაკავშირებით საქართველოში? საქართველოს საკმაოდ სუსტად არის საკანონმდებლო ბაზა დამუშავებული, მიმდინარეობს მუშაობა და სხვადასხვა მიმართულებებითაც, ხალხაც ისევ შეიძლება ითქვას. ჩვენ ჩამოვიყვანეთ რამდენიმე ფრანგის სპეციალისტი იანვარის განმავლობაში და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩავატარეთ სემინარები ამ თემაზე, რითაც უფრო კარგად გავიგაზრეთ თუ რაზე მუშაობს ევროკავშირი, საფრანგეთი და ვთქვათ, რაზე შეიძლება ჩვენ საქართველოში დავფიქრდეთ საერთოდ, მე მგონი ეს მნიშვნელოვანი თემაა. მეორე მნიშვნელოვანი თემა არის სულთა ტექნოლოგიური მხარე, მაგალითად ალბათ ბევრს გაუგია ჭკვიანი ქალაქი, ჭკვიანი სახლი, ან ნივთების ინტერნეტი, რაც თავისთავად თითქოს კარგია, ანუ კომფორტს უქმნის ადამიანს, მაგალითად ჭკვიანი გამოთმობელი ჩაირთვება მხოლოდ მაშინ, როდესაც შენ სახლისკენ მოდიხარ უგესამსახურიდან და ამიტომ თკურდღელად ენერგიის ხარჯვას არ ექნება ადგილი, რომელიც სწორედ იმ მომენტში გაათბობს სახლს. მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა რომ ამ ჭკვიანი გამოთმობელი, რომელიც ინტერნეტში შეიძლება იყოს მიერთებული იმისთვის, რომ მიხდეს შენ სად ახარ? Ну, უბრალოდ ვიღაცა ხაგერი რო დაეპატრონოს და აქედან განვარ გითორთოს სად ხარ შენ, რა ადგილზე ხარ, სახლთან მოხვედი თუ არა, სახლში რომ მოვეთახში ხარ და ეს უკვე რაღაც არავის არ მოეწონება ასეთი ფაქტი რომ მოხდეს და კიდევ გასალებთ უარესია რომ კიბერშეტევების გამოსაყენებლად შეიძლება ასეთი ნივთები გამოიყენოს და ტექნოლოგიები ახლა ისე ვითარდება, რომ პროგნოზით რამდენიმე მილიარდი თუ ტრილიონი ასეთი ნივთი იქნება უახლოეს მომავალში გაშვებული წარმოებაში, ამიტომ თუნდაც პირველი შეკითხვა დავსვათ ასეთი ის წარმოებლები, რომლებიც აპირებენ თუ აწარმოებენ ასეთ ნივთებს, რამდენად უსაფრთხოებას დებენ თავიანთ ნივთებს წარმოებაზე. და რა არის ამის პასუხი? ჯერჯერობით არავის არ აქვს ამაზე პასუხი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ საქართველოს პირდაპირ გითხრათ ძალიან გაგვიჭირდება რომ რაიმე იაპონურ კომპანიას დავავალდებულოთ რომ ეს უსაფრთხოება ქონდეს ჩადებული იმ ნიში რომელსაც ჩვენ საქართველოში ვაპირებთ ვიყიდოთ, მაგრამ თუ ეს მთელი სოფლიო მუშაობს და მართლაც მთელი სოფლიო მუშაობს ამ საკითხებზე, ერთობლივი ძალისხმევით კი შეიძლება ესეთი კანონმდებლობა შეიქმნას რომ ეს სწორედ ამას მივაღწიოთ. ისე რომ აქ არის ესეთ ძალიან საინტერესო ნიუანსი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ტექნოლოგიის განვითარება თავისთავად არ ნიშნავს, რომ მაინდა-მაინც სასიკეთოდ იქნება ეს ტექნოლოგიის გამოყენება მომავალში და შესაბამისად ის ვინც ფიქრობს ამ ტექნოლოგიების განვითარებაზე, უნდა ფიქრობდეს იმაზეც, არის თუ არა აქვს რაღაც რისკები, რომ ეს ტექნოლოგია გამოიყენოს ვიღაცა მარკეტინგისადმი და ბოროტი მიზნებისათვის და სწორედ ჩვენ ინტერნეტ საზოგადოებას ვცდილობთ რომ დავაფიქროთ ამაზე ადამიანები და შემდეგ რაღაცა ერთობლივი ძალისხმევით შევადგინოთ ან პროგრამა ერთობლივი ან კონცეფცია როგორ მუშაობთ ერთად, ან საერთოდ თუნდაც მაგალითად დავაფიქსიროთ პრობლემები ესეც საქმეა. სწორედ აქედან გამომდინარე გითხავთ ქალბატონო, პრიორიტეტული მიმართულებები, რომელზეც მუშაობთ. ჩვენ მოვისმინეთ ძალიან საინტერესო მოსაზრებები, რომელიც შესაძლებელია მსმენელისთვის იყოს კიდევ უფრო შემაშფოთებელი და შიშის მომგვრელი, მაშინ როდესაც არ ვიცი და არ ველოდები საფრთხეს, გამოდის რომ შესაძლებელია სწორედ იქედან ძალიან მძლავრად ვიგრძნო. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსთვის შესაძლებელია დღეს
დღეს არ დგას ძალიან მწვავედ ეს საკითხი. რა არის თქვენი გათვლებით და ის ძირითადი პრიორიტეტები, რომელზეც მუშაობთ თქვენ სწორედ ახლა? თუ არის გაწერილი ის პრობლემატიკა, რომელზეც საუბრობდა ბატონი ირაკლი დღეს? პირველ რიგში საკანონმდებლო ახსენეთ ბაზა და დავიწყებ ამით. დავიტყვი კონკრეტულად, იმიტომ რომ შარშან როდესაც საუბრობდით იგივე თემაზე, ჩვენ მაშინ პირველად შევერთით უსაფრთხო ინტერნეტის დღეს, ზოგადად დავიწყეთ ფიქრი უსაფრთხო ინტერნეტის ფორმირებაზე და ასე შემდეგ. მე მინდა დაგანახოთ რა გაკეთდა დღემდე და რას ვაპირებთ სახელმწიფო იმისთვის, რომ ინტერნეტი მეტად უსაფრთხო იყოს. რისკები რა თქმა უნდა ძალიან დიდი არის და ეს რისკები რაც უფრო მეტად განვითარდება ტექნოლოგიები დავეთანხმები ბატონი ირაკლის მით უფრო მეტად წინა პლანზე მოდის და მეტად საფიქრალი აქვს ყველა ქვეყანას. პირველი რომ ჩვენ ცოტა უნდა გავყოთ კიბერუსაფრთხოება და ონლაინ უსაფრთხოება ერთმანეთისგან, რა თქმა უნდა ძალიან მასში არის, მაგრამ კიბერუსაფრთხოების მიმართულებით ჩვენ საკანონმდებლო ბაზაც გაგვაჩნდა და ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანაა საქართველოს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით ევროპაში და არა მხოლოდ ევროპაში, მსოფლიოში. ჩვენი იუსტიციის სამინისტროს მონაცემთა გაცვლის სააგენტო აღნიშნულზე ძალიან ბევრ ნაბიჯს გამსდა შესაბამისად ამ ნაწილში თავს უკეთესად ვგრძნობთ, რაც შეეხება ონლაინ უსაფრთხოებას. შარშანდელის შემდგომ თქვენ მინდა აღნიშნო მაგალითად განათლების სამინისტროს მიერ გადადგმული ნაბიჯები, იმიტომ რომ ძირითადად ახალგაზრდა თაობაზე გვაქვს და სკოლის მოსწავლეებზე გვაქვს საუბარი, იქიდან უნდა წამოვიდეს ეს ცოდნაც და შესაბამისი რეაგირებებიც. განათლების სამინისტრომ დაანერგა უკვე სპეციალური პროგრამები, მათ მაგალითად შეგიძლიათ იხილოთ დრო როცა გექნებათ stop bullying .g, სადაც სახელმძღვანელოები და როგორც მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის და მოსწავლეებისთვის, როგორ უნდა მოიქცენ ისინი, როგორ უნდა გააკეთონ იდენტიფიცირება, შეიცავს თუ არა ესა თუ ის კონტენტი მავნეზე გავლენას. ჩვენ აქ კარგად უნდა აღნიშნოთ, რომ არ ვსაუბრობთ არალეგალურ კონტენტზე. არალეგალური კონტენტი ისაც არალეგალურია და დაშატია, ეს ყველამ იცით. ვსაუბრობთ ისეთ კონტენტზე, რომელიც ლეგალურია, მაგრამ შეიძლება შეიცავდეს რაიმე ფსიქოლოგიურ ზეწოლას, ბულინგის ნიშნებს, პერსონალური მონაცემების არის ბატონი ირაკლის საუბრობთ, ანუ და ამის იდენტიფიცირება როგორ უნდა მოახდინოს თითოეულმა ჩვენთაგანმა, ეს არ ეხება მხოლოდ სკოლის მოსწავლეებს, ეს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, სამიზნე ჯგუფია, მაგრამ პროდუქტის დამამზადებელი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, მიმწოდებელი პირი პროდუქტისა, რომელიც თავსდება ონლაინ სივრცეში გარკვეული ტიპის პასუხისმგებლობის წინაშე, შესაძლებელია დღეს ამას არ არეგულირებს კანონმდებლობა სათანადოდ, მაგრამ რამდენად არის ასე ვთქვათ, სოციალურ პასუხისმგებლობაზე საუბარი და რამდენად ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით არის სამუშაო? იცით როგორ არის, როდესაც საუბრობთ საკანონმდებლო რაღაც რეგულაციებზე, ერთის მხრივ ჩვენ არ გვინდა არანაირად რომ ონლაინი გავხადოთ ჩაკეტილი, ასე ვთქვათ, სივრცე ჩვენ გვინდა ღია ინტერნეტი, თავისუფლად უნდა იყოს სტომა ინტერნეტზე, მაგრამ უნდა იყოს დაცული. აქ როდესაც ვფიქრობთ ამაზე, აი ბავშვთა კოდექსი, რომელიც ახლახანს მივიღეთ და მარეგულებელ კომისიას გარკვეული პასუხისმგებლობა აქვს აღნიშნულ თემასთან მიმართებაში, მათ ისინი მე ვფიქრობ ძალიან დიდი ამოცანის განან დღეს, რომ ცენზურა, ინტერნეტის ღიაობა, ანუ არ შეაფერხოს ის ძირითადი კრიტერიუმები, რაც საქართველოს დღეს უდგას. თუმცა ამავდროულად განსაზღვროს სწორი ნაბიჯები იმისთვის, რომ ინტერნეტი იყოს დაცული. ამას ვერ გააკეთებს ერთი უწყება განცალკევულად. ეს არის კომპლექსური თემა და ჩვენ კომპლექსურად ყველამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, სამთავრობოებმა, მოსწავლეებმა, მასწავლებლებმა ყველამ ერთად ვიმშელოთ აღნიშნულ საკითხზე, რასაც ვაპირებთ დღეს ერთი რომ დღემდე შარშანდელიდან ჩვენ მივიღეთ სტრატეგია, რაზედაც უკვე ვისაუბრეთ, სტრატეგიაში ზუსტად არის განსაზღვრული 20-25 წლამდე გადასადგმელი ნაბიჯები და ეხლა ვგეგმავთ რომ ტელეკომუნიკაციების საერთაშორისო კავშირის მიერ შემუშავებული სახელმძღვანელოები და ჩვენ ახალ ველოსიპედს რეალურად ალბათ ვერც გამოვიგონებთ, უნდა დავეყნოთ პრაქტიკებს და შესაბამისად ამ ორგანიზაციას აქვს, რომელიც 193 ქვეყანას მათ მაგალითებზე შემუშავებული აქვთ სახელმძღვანელოები მოსწავლეებისთვის, მოსწავლეებისთვის და რა ვიცი, ყველა დაინტერესებული პირისთვის, სახელმწიფო უწყებებისთვის, რა უნდა გააკეთდეს, ამის დანერგვას ვფიქრობ საქართველოში წელს და ამის მიხედვით უნდა გადავდგათ შესაბამისი ნაბიჯები. კი ბატონო, უღრმესი მადლობა, მთავარი რეკომენდაციები და შევაჯამოთ ბატონი ირაკლი და დავასრულოთ საუბარი. მაშინ როდესაც ვსაუბრობთ სტრატეგიაზე, რომელიც ხადია მნიშვნელოვანია, ვიდრე სტრატეგია ამოქმედება და სამოქმედო გეგმის განხორციელება დაიწყება, მნიშვნელოვანია საჭიროებები დაკმაყოფილდეს დღესვე, რომელიც აქვთ გამოწვევების სახით ინტერნეტ მომხმარებლებს. ალბათ რეკომენდაციებად შეიძლება შეითვალოს ის, რომ აი ამ საკითხებს გაცილებით მეტი ყურადღება უნდა მიექცეს სკოლებში, სკოლის მასწავლებლებმა უნდა მეტი ყურადღება მიექცენ, იმიტომ რომ მას შეძლონ დაეხმარონ და ასწავლონ ბავშვებს თუ როგორ უნდა იქცევდნენ ისინი ინტერნეტში. კარგი იქნებოდა, რომ
ყოფილიყო ცხელი ხაზი გასწრებს რომ აქტიური, იმიტომ რომ მართლაც ცხელი ხაზი თითქოს არსებობს, რამდენიმე ცხელი ხაზი კი არსებობს, მაგრამ რეალურად შევხედოთ შეიძლება შესაძლებელია ქაოტურობას უზრუნველყოფდეს ამ შემთხვევაში ეს ვითარებოდა. და მეორე მხრივ საჭირო არის უბრალოდ ამაზე რეგულარულად მუშაობდეს ის დარგული სპეციალისტები, რომელსაც ეს ეხება. და კიდევ ერთი თემა არის, რომ აი ესეთი სახის განათლების შეტანა განსაკუთრებით ბავშვებში ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც მაგალითად წარმოგიდგენთ ბავშვები ძალიან ხშირად მობილური სარგებლობენ წერთ უსაზღვროდ და მობილურში იწერენ აპლიკაციებს, შეიძლება ეს თამაშიც იყოს. მაგრამ ეს აპლიკაციები მერე იწევენ ამ ბავშვის დაკვირვებას, ასე ვთქვათ, მარტივად რო ვთქვათ და იციან რამდენი წლის არის, რა საკეთებს, რა შეჭამს და ეს რამდენად სწორი, რამდენად კარგი ბავშვს უნდა ესმოდეს, რომ არ უნდა ასე ვთქვათ გასცეს ეს ინფორმაცია გაუგებარი წარმოშობის აპლიკაციების. კი ბეტონო. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის და გისურვებთ წარმატებები. თებერვალი არის უსაფრთხო ინტერნეტის თვე და ვფიქრობ ნებისმიერ დღეს უნდა ვფიქრობდეთ უსაფრთხოებაზე. ეკა ყუბუსიძე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კავშირგაბმულობის საინფორმაციო და თანამედროვე ტექნოლოგიების დეპარტამენტის უფროსი გახლდათ გადაცემის სტუმარი, ასევე გადაცემაში უსმენთ ირაკლი ღარიბაშვილს, ISOC საქართველოს თავმჯდომარეს. უღრმესი მადლობა. დაცულობას და უსაფრთხოებას გისურვებთ ონლაინ სივრცეში. მადლობა ყურადღებისთვის.